Ciaturasach Rismimartulevit Municipal Urma Transportma Mushao Bagana Ahla, Metabze Mokala Kepsori Autobus Imuem Sahureba, Samxabro Autobus Ebis Mozraoba, Ciaturis Kamgebli, Surab Kupatazis Initiativit Mosakleobis Motronis Saputuel Zeganahda, Transporti Dilis Chudi Sati Dan Tramet Satam de Imushaeps, Ametabze Mxaurebis Gadakwana Sori Autobus Usumelkops, Aksanishnavi Rombolo Perio Chisatu of the Gazer Dilipasis Muhetavat Autobus It Mxaurobis Sueli Taripi or Mutstati Tetrishen Archunepulia. Ეს დილის თათბირზე მოწვეული ჰქონდა ჭიათურტრანსის ადმინისტრაცია და გამგეობის სამსახურის ხელმძღვანელები. Ჩვენ გავიარეთ ქალაქეთეთ მონახაზი და საჩხერის მიმართულებით აღსდგა მოძრაობა. Მინდა მოგახსენოთ, რომ 18 საათსა და 10 წუთზე გავა ჭიათურიდან ავტომობილი. Ეს იმიტომ მოხდა, რომ მოგეხსენებათ, რომ 18 საათზე ხდება გნებათ საჯარო მოხელეების სამსახურში გამოცხადების, ესე იგი, გათავისუფლების დრო და ამიტომ აუცილებელია ავტობუსს მიუსრონ ასე. Აი ეს გავითვალისწინეთ სწორედ ეს კუთხე. Და შეიძლება საჩხერიდან 8 საათზე დაიწყეს მოძრაობას პირველი ავტობუსი და ბოლო ავტობუსი ყოველ საათში გამოვაიკიდან, როგორც აქედან ანალოგიურად 19 საათზე გამოვა. Ჩვენ ვამზადებთ წერილს, დღეს მოეწერება თხოვნით წერილს ხელი ჩემს მიერ Patom David Narmanias, Kalak Tbilisis Mers, Tkhovnit Mimartam, Rom Ikneb, Shesazdeblobis Parlebshi, Randomime Autobusi, Kadmoktses Kalak Tbilisis Meria. Gushi gavoitkhaze, zalyan ise gakharebuli, khalkhi medi arvits, me mis gas glotsa da glotsa je tavrobas lotsams ro khels gvitsqoben da chvens ruzqot khelda sheilo, miukhedavt imisa ro sazravi gazvirda. Da ar sheilo pasimadeba khalkhs ise da sujis, bor rayons aertiane aertes es avtobusi khomasi. Და ჯობია რომ ორივე რაიონის ხელმძღვანელობა მიიზნოს კიდე რომ უკეთეს და უკეთეს იყოს, კომფორტული იყოს ავტობუსები. მაყოფილი ვარ, იმიტომ რომ ხშირად ტვირთით მიწევს მგზავრობა და აქ უფრო მოსახერხებელია ფასი, რაც იყო ისე ვის დარჩი. ძალიან გამეხარდა და მე გადაადგილება მიწევს საჩხერიდან ჭიათურის მანძილზე ვმუშაობ ჯორჯიან მანგანაშზე, ჩვენ თქვენს პირადი ავტომობილი, მაგრამ უფრო მეტად ხამის ცვლებში, როდესაც ვმუშაობ მგზავრობა, ამიტომ ძალიან შეღავატიანია შედარებით მარშრუტკასთან. აღნიშნულ საკითხზე საუბრისას ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელმა ზურაბ კუპატაძემ ყურადღება გაამახვილა საკითხებზე, რომელზეც დღევანდელ თათბირზე იმშელეს. ზურაბ კუპატაძე დღეს სამუშაო კაბინეტში რესურს ცენტრის ენერგოპრო ჯორჯიას, სოკარ გაზის ჭიათურის სერვის ცენტრისა და სმარტნეტის ხელმძღვანელებს შეხვდა. თებერვლის ბოლოს, როგორც ინფორმაცია მივიღე, აპრილის პირველ რიცხვებში აუცილებლად ბუნებრივი აირი უნდა იყოს მიწოდებული მღვიმების ქუჩაზე მდებარე დასახლება, ეგრეთ წოდებულ ჩიქაურის უბანს, პატარიზის ქუჩას, სოფრომაზის ქუჩას, თანცულაიას ქუჩას. 2017 წლისათვის იგეგმება, რომ დასრულდეს და დასრულდება კიდეც, როგორც შემატყობინეს დღეს ადგილობრივმა ხელმძღვანელობამ, პერევისის, შუქრუთის, კალაურის, ითხვისის, ბჟინევის მონაკვეთები. Ანუ მოსახლეობა 2017 წლისათვის ბოლოსათვის მიიღებს ბუნებრივ აირს. დამატებულია გრაფიკში სოფელი ნავარძეთი და ამით თითქოს შეწყდა გაზიფიცირება 2017 წელს ჭიათურის მუნიციპალიტეტში. Სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით ვაპირებ შეხვედრას ენერგეტიკის სამინისტროში, სადაც შევხვდები ხელმძღვანელობას, აგრეთვე სოკარ გაზის სათავო ოფისის ხელმძღვანელობას, რომ დამატებით მოხდეს კიდევ რამდენიმე სოფლის მიმართულებით გაზიფიცირება. დღეს ვის შეხვედრა მქონდა ენერგო პრო ჯორჯიას ხელმძღვანელთან. მინდა მოგახსენოთ, რომ 20,000 ოჯახი არის გამრიცხველიანებული ჭიათურის მუნიციპალიტეტში, 3,900 ოჯახი არის დარჩენილი და დამაიმედებელი პასუხი მივიღე დღეს ბატონი რადი ჩაგელიშვილიდან, რომ ივლისისთვისათვის თუ პირობები მეტეოროლოგიური არ შეგვიშალა ხელი, ივლისის ბოლოსათვის საერთოდ დასრულდება ჭიათურაში გამრიცხველიანების თემა. შეგახსენებთ, რომ 17 სოფელია გასამრიცხველიანებელი ჭიათურის მუნიციპალიტეტში. ეს სოფლებია მეჩხეთური, ჩხირაული, გეზრული, ნიგოზეთი, ჭილოვანი, ქვაციხე, საკურძე, ჯვარიეწერი, ჯოხუეთი, მორძგვეთი, სალიეთი, ხვაშითი, ვანი, ზედაჭალოვანი, ზოდი და ზედოვანი.
აგრეთვე დღეს შეხვედრა მქონდა რესურს ცენტრის ხელმძღვანელთან და უნდა მოგახსენოთ, რომ 44-ვე სკოლა დაწყილი აქვს სწავლა, შეუფერხებლად მუშაობს ამ ზამთრის პირობებში თითოეულიანობასთან დაკავშირებით. მინდა გითხრათ, რომ არ შეფერხებულა მაინც სწავლა არც ერთ სკოლაში. 44 საჯარო სკოლის გარდა ჩვენ გვაქვს 9 კორპუსი კიდევ და აგრეთვე სიახლე ის არის, რომ პირველი სკოლა, მეხუთე სკოლა და თხემლოვანი სკოლა სრული რეაბილიტაცია მოხდება 2017 წელს. აგრეთვე სოფელ მეჩხეთურში დაიწყება სკოლის მშენებლობა. და მინდა მოსახლეობა იმედით მოეკიდოს კიდე, ჩვენ ვსწავლობთ ახლა სტატისტიკას სოფელ ზედუბანში, სოფელ მელუშეთში და აგრეთვე სხვადასხვა სოფლიდან მომივა კიდე მონაცემები სტატისტიკისა, რომ ყავს თუ არა 3 მაინც პიროვნება აღნიშნულ სოფლებში, ბავშვი საუბარი სკოლის მოსავლეზე. და ჩვენ შევეცდებით, რომ მიმართოთ განათლების სამინისტროს და შევინარჩუნოთ, გავხსნათ, ასე ვთქვათ, აღვადგინოთ ეს სკოლები. Ну სკოლები თუ არა, კორპუსი მაინც, რომ ვთქვათ, ზოდის სკოლის კორპუსი იყოს სოფელ ზედუბანში. ქვაციხის ან ვაჭრების სკოლის კორპუსი სოფელ მელუშეთში და ასე შემდეგ. 15 ადმინისტრაციულ ერთეულს ჩვენ მუნიციპალიტეტში სოფლებს გულისხმობ. არც ერთ სოფელს ფაქტიურად ინტერნეტი არ ქონია. დასრულებულია ეს ეტაპი, მომსახურება, ყველა სოფელი უკვე კომპიუტერიზაციასაც დაექვემდებარა, აღჭურვილია. დარჩა სოფელ ხვაშითში ელემენტარული სამუშაოები, თითოეულიანობის გამო ვერ დაასრულა სამუშაო კომპანია, მოახლოეს დღეებში დასრულდება. დღეს მიმართეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელს, რომ ყველა სოფელი ჩართული იყო ელექტრონულ ბრუნვის პროგრამაში და ხვალიდან მოხდება მარტი ჩართვა. აგრეთვე სიახლეა ქალაქში ის, რომ Wi-Fi-ის მოსახლეობა უფასოდ, ასე ვთქვათ, მიიღებს 8 პარკში. ეს პარკებია: პატარიზის ქუჩაზე მდებარე სკვერი, სოფრომაზის ქუჩაზე მდებარე სკვერი, აღმაშენებლის ქუჩაზე, გამგეობის ადმინისტრაციული შენობის მდებარე სკვერი, გამარჯვების პარკი, უისყარას პარკი, ლეჟუბნის პარკი და ნაგუთის პარკი.